მანქანა გასული გადაცემების განმავლობაში სხვადასხვა მიმართულება მიმოიხილეთ, ამჯერად თუ დადგა კულტურას და კონკრეტულად შემოქმედებით ინდუსტრიებს შევხედოთ, თუ როგორ აისახა პანდემია ამ მიმართულებებზე. ლევან გელიაშვილი იქნება ჩვენ სტუმარი, არტ მენეჯერი. ლევან ჩვენ სტუდიის სტუმარია დღეს და შემოგვერთდება, მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენ სტუმარი. დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. მადლობა რომ მოხვდით და მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ. ფაქტობრივად ვცდილობთ არ დავტოვოთ სფერო, რომელიც ასე თუ ისე COVID პანდემიამ შეარყია და ძალიან ბევრი ბარიერი შეუქმნა ბუნებრივია იქ მოღვაწე ადამიანებსაც. პირველ რიგში უნდა დავიწყოთ, რა არის ეს ბარიერები, რომელიც COVID პანდემიამ გამოიწვია ამ სფეროში და საინტერესოა ვისაუბროთ რეალურად შემოქმედებითი სფერო მისთვის განსხვავებულ ვითარებაში ამ ბარიერებზე რა ტიპის რეაგირებას ახდენს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა ამ თემის წამოწევისთვის. ჩვენ დავიწყოთ იქიდან, თავიდან როგორ დაიწყო ეს ყველაფერი. მივიღეთ, რაც მივიღეთ, დღეს რა რეალობაც გვაქვს, გამოცხადდა საგანგებო, შევაჩერეთ ყველანაირი აქტივობა კულტურული და პირველ რიგში გავაკეთეთ, გადავწყვეტეთ მე და ჩემო პარტნიორმა ნინომ წითლანაძემ შეგვექმნა შემოქმედებითი ინდუსტრიების გამოწვევები, ესეთი ჯგუფი, სადაც გავაერთიანეთ სხვადასხვა კულტურის მენეჯერები, ფესტივალების ორგანიზატორები და ასე შემდეგ და ასევე არიან სამინისტროს, აჭარის განათლების, კულტურის და სპორტის სამინისტროდანაც ადამიანები, მერიიდანაც და საქართველოს მთლიანად სხვადასხვა ასეთ საჯარო სექტორებიდან. ლევან გამოდიში, თქვენ ამ პლატფორმის ფარგლებში კვლევას კი დაიწყეთ და რა გითხრათ უფრო დეტალურად? კი, ამაზე ვსაუბრობ. მე მგონი ერთადერთი ჯგუფი ვართ, რომელმაც გავაკეთეთ კვლევა. ამაში ასევე ჩართული იყო ელენე მეჩიტოვა და ზვია დელიზიანი, 4 ადამიანმა შევადგინეთ, შემდეგ გავავრცელეთ, შემოგვერთდა შემოქმედებითი საქართველო, ასე ვთქვათ, მათაც გავავრცელეს და მოიწვა საკმაოდ კარგი არეა, ასე ვთქვათ, ონლაინ სივრცე. მივიღეთ ესეთ შედეგი, ძალიან ბევრი სიმსივნური კითხვებიც იყო, ამიტომ მე შემიძლია ეს გამოგიგზავნოთ და გავაგრძელოთ კიდევაც, ჩვენ გავრცელებული გვაქვს ჯგუფშიც და ყველას გაუგზავნეთ აბსოლუტურად, ვინც დაინტერესდება შოუზეთ მომწერონ ან ნახონ შემოქმედებითი ინდუსტრიების გამოწვევები, ესეთ ჯგუფი გაწევრიანდნენ. პირველი დარტყმა მიიღო ფესტივალებმა და შემდეგ მოდი სხვადასხვა სფეროები აქტივობის მიხედვით. Ну, ერთ-ერთი ძირითადი არის кино, ფესტივალები და ასე ვთქვათ, საშემსრულებლო, რაც დაიხურა ყველაფერი. ასევე იქ არის ძალიან საგანგაშო მონაცემი, სადაც 45%-მდე არის ადამიანები, რომლებსაც ალტერნატიული შემოსავალი არ აქვთ. ანუ მარტო ქონდათ წყარო კულტურული საქმიანობიდან, ანუ ხელოვნებით იყვნენ დაკავებულები, ანუ სხვა კულტურის სფეროებთან შემოქმედებითი ინდუსტრიების რაღაც ნაწილში იყვნენ და იქედანაც ძალიან ცუდი პასუხად შედეგები გვაქვს. გამოდის, რომ ფაქტიურად ადამიანები აუცილებელი მინიმალური შემოსავლის გარეშე დარჩნენ დღეს. აი ეს აი მაგ საკითხში ზუსტად გვაინტერესებდა დღეს საუბრობდით გადაცემამდე. ყოველთვის არის, როდესაც სახელმწიფოზე გვაქვს საუბარი, აღრიცხვის პრობლემა. მე გულისხმობთ იმას, რომ ადამიანები, რომლებსაც ჭირდებათ მხარდაჭერა, ჩვენც უნდა იყოს ხილული კონკრეტულად, ვინ დაკარგა, ვისად მუშაობდა, აქვს რა ალტერნატიული შემოსავალი, რა ტიპის სოციალური მხარდაჭერა აქვს თუნდაც. აი ამ კლევაში თქვენ გაქვთ კონკრეტული ციფრები. საინტერესოა სახელმწიფოსთან მიმართებაში თქვენ თუ ქონიათ რაიმე ტიპის კომუნიკაცია შესაბამის ორგანოსთან, რომ ეს კლევის პრეზენტაცია ქონოდათ, წარგედგინათ ანგარიშები და მასთან ერთად შეგედგინათ თუნდაც კორონას ან პოსტკორონის კრიზისის გეგმა. მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ აი ზუსტად ეს არის მნიშვნელოვანი, სადაც გავიჭედეთ. ანუ რეაქტიურად ადამიანებმა გავაკეთეთ კვლევა, აქტიურად მოიცავით ეს არეა ონლაინ სივრცე, რაც შეგვეძლო. ასევე პროექტების, რაღაც პროექტების ადაპტირებას დაიწყო და არის მაგის მაგალითები, თუ დრო თუ გვექნება, რომ ვისაუბროთ. და რა ხდება, მაგალითად, ავიღოთ აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროსთან. მოკლედ გავიდა რაღაც ერთი თვე, თვენახევარი რაღაც დრო, სადაც არანაირი კონტაქტი არ ისმის. არ გვეკონტაქტებიან, არაფერი არ ხდება და ერთ დღეს გვიკავშირდებიან სამინისტროდან, გვეუბნებიან, რომ შემცირდა ბიუჯეტი ფესტივალების და არც კი განხილვა არც კი ყოფილა რა გამოწვევის წინაშე ვართ ჩვენ თვითონ ორგანიზატორები თუნდაც ლოკალურ დონეზე. იყო მცდელობა შემდეგ რომ დაკავშირებოდით, ანუ სხვადასხვა დისკუსია მოეწყო ონლაინ პლატფორმების მეშვეობით, სადაც მოიწვიეს ეს ადამიანი, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ღიად დავიწყეთ სხვადასხვა მედიის საშუალებით საუბარი, რომ ისინი არაფერს აკეთებდნენ, იმენად პასიური და იმენად სხვა კედელი იყო, რომ არნერი კავშირი არ იყო და არავინ არ კითხა რა გჭირს, რა დღეში ვართ
და არიან და იციან ის ყველას ნანახი ექნებათ რაც გავაკეთეთ და ჩვენ ამ ყველასაც არ უნდა ვაკეთებდეთ იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ის გუნდი რომელმაც შესაძლოა ოფიციალურად მის პროფესია არ არის ეს ყველა ესაა ჩვენი ინიციატივა ჩვენ თვითონ დავინახოთ და სამინისტროს არ უნდა გაეკეთებინა ეს არ უნდა დაკავშირებოდა ჩვენ და ეკითხა თქვენ რა შეგვით არნერი კომუნიკაცია ორჯერ ვარ თქვენს დისკუსიაზე რომელიც ნეიტრალმა მხარემ დააორგანიზა და არჩაერთნენ და სწორედ ვაკუუმში ვართ. აი ახლა გამოაცხადეს თავისუფალ პროექტებზე მიღება და ველოდებით ისევ დაპირებულ ფესტივალების ბიუჯეტის, ასე ვთქვათ, დაპირებულ კონკურს, რომელიც ჯერ არც კი გამოცხადებულა, შეაჩერეს პანდემიის საგანგებო დაწყებამდე, უბრალოდ დასრულდა დედლაინი და შემდეგ ისე მოხდა, რომ ყველაფერი გაჩერდა და არნერი კავშირი არ გამოიგო. ლევან, კომუნიკაციის პრობლემა აღმოჩნდა, თავური გაქვთ მზაკვლევა, გახვედით კონკრეტულ შედეგებზე, თუმცა სამინისტროებთან კომუნიკაციის და დაინტერესების პრობლემა რეალურად არის. ესე ვიტყვი, მოდი შეგაწყვეტინებ, რომ მე რა კვლევაც მაქვს, თქვათ, ხელშიაც მიჭირავს. სამინისტროს კი მივიცემ ამას, თქვათ, და ეს თავისუფლად ეს ინტერნეტი და ყველა შეიძლება იყოს, მაგრამ თვითონ არ უნდა გააკეთოს, ეს არის კითხვა. ან თვითონ უნდა დაინტერესდეს. ზუსტად ამას შეეხება ჩემი შემდეგი კითხვა, გამოქვეყნა ანტიგრესისული გეგმა, რომელიც არაერთ სფეროს მოიცავს. რამდენად არის ამ მიმართულებებში კონკრეტულად კულტურა და სხვა დარგი გათვალისწინებული? რამდენად აქვს? როდესაც ჩვენ მოიხსენიებთ გართობას შემოქმედებით სხვადასხვა საქმიანობებთან და კულტურასთან, ხელოვნებასთან, ეს ცოტა არასწორი, ცოტა არა და არასწორია. რადგან, როდესაც გადაგვაქვს ის სფერო, რომელიც შეიძლება ძალიან დიდი, ჯერ ერთი დარტყმის წინაშე არის, მეორე დიდი ძალა არის ტურიზმის. გართობაში გადაგვაქვს უბრალოდ, აი ეს არის დიდი შეცდომა. რაღაცნაირად უნდა გავაანალიზოთ, რომ ღვინოსთან და დასალევთან და სუფრასთან ცეკვა და სიმღერა მარტო არ არის ხელოვნება. აქ არის ძალიან დიდი კატეგორიები, აქ არის ძალიან საჭირო კატეგორიები, რომლებიც სჭირდება საზოგადოების, რომ აღიზარდოს. ჩვენ ხომ არ ვართ მარტო, არ მინდა სიტყვა დოლგარმონი ვიხმარო, მაგრამ ესეთი ერი არ ვართ ჩვენ. გვაქვს ძალიან დიდი ისტორია და შეგვიძლია ისეთი კონკრეტული სასარგებლო და საჭირო პროდუქტების, ესე ვიტყვი, შექმნა, იმიტომ რომ დღეს თანამედროვე სამყაროში ვართ. ასევე უნდა დავიწყოთ ფიქრი, როგორ გავხდეთ გაყიდვადები. მარტო ტურისტის ჩამოსვლა და გართობაში ეს გადატანა კაზინოებთან შემოქმედებით სფეროებს არ შეიძლება, ეს არის დამანგრეველი ფაქტორი. ლევან, აი მაგ საკითხთან დაკავშირებით მე მახსენდება თავრობის პრიორიტეტები, რომელიც 2025 წლისთვის იყო, აი სწორედ კულტურისა და შემოქმედებითი საქმიანობის წახალისების თვალსაზრისით. აი საინტერესოა ეს პრიორიტეტები ბუნებრივია თქვენს რომ არის პრიორიტეტი, თუმცა დაწერილია იმის გამო რომ უნდა იყოს დაწერილი. თუმცა მაგ არის მეორე საკითხი, ლევან, რამდენად მნიშვნელოვანია, აი მაგთან მიკავდოთ საუბარი, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ფინანსური სტაბილურობისთვის და რა რეალური მოცემულობა შეიძლება შექმნას ჩვენს ქვეყანაში ეკონომიკური თვალსაზრისით. ბუნებრივია მე საუბარი არ მაქვს მხოლოდ რაღაც ერთჯერად საკითხებზე, მე მაქვს მრავალწლიან ფესტივალ ლებსე თუნდაც არ ამხოლოდ ფესტივალებზე, არამედ ზოგადად კულტურულ შემოქმედებით საქმიანობაზე, რომელიც გამოიღებს შემდეგ სხვადასხვა მიმართულებით. პირველ რიგში, ვთქვათ ისიც, რომ არსებობს, ვთქვათ, დაკონსერვებული და არსებობს რაღაცწილად კომერციული შეიძლება გახდეს. არის ანუ კატეგორიები, რომელიც უნდა შეინახოს სახელმწიფომ და გაუფრთხილდეს და ესეც გარკვეულწილად მერე ყიდის შენს, ვთქვათ, ტურიზმი იქნება სხვადასხვა მიმართულებით გაყიდი ამას, მაგრამ არის და შესაძლებელია იგი ფესტივალებზე რო ვისაუბროთ, შესაძლებელია მის ისე განვითარება, რომ დღეს და ხვალ ასე გახდეს რაღაც წილად მომგებიან, დავითვალოთ რამდენი ადამიანი ჩამოვიდა თუნდაც ტურისტი, უფასო რომ იყოს ეს და დაფინანსებული სახელმწიფოს და ეს ბევრი შემთხვევა იყო, გვახსოვს, როცა დიდი კონცერტები იმართებოდა, ბევრი ტურისტი ჩამოდიოდა და ის კონკრეტულად გიბრუნებს ტურისტი უკვე ითვლება თითოეულ ადამიანზე და საშუალოდ რამდენს ხარჯავენ. და შემდეგ იცი რომ ფესტივალმა შეიძლება ბილეთი არ გაყიდა, მაგრამ მთლიანად ამ ტურისტმა, რომელიც დაინტერესდა ჩამოვიდა, შემოგიტანა უფრო მეტი თანხა ბიუჯეტში. და ასევე მთავარი გამოწვევა არის პიროვნული გემოვნება. ჩვენ შეიძლება რაღაც გვიწერია დოკუმენტი, სტრატეგია, მაგრამ მე ვხედავ რომ პიროვნებები გემოვნების მიხედვით საზღვრავენ რა არის საჭირო ქვეყნისთვის და არა იმ გეგმის მიხედვით რაც შეიძლება სხვა თანამედროვე ვთქვათ ევროპულ ქვეყნებთან დაგვაახლოვოს. თუნდაც ბაზრის კვლევით და საჭიროებით. არ ვიცით, ანუ არ იციან კონკრეტულად რა არის საჭირო და რა არის კარგი სიტყვა, არის ეს სიტყვა, უნდა მოგვცეს კარგია ან ეს ცუდია. დავასაბუთოთ, დავიანგარიშოთ
რა არის მომგებიანი, რა არ არის მომგებიანი, რა გვჭირდება კონკრეტული ანალიზი უნდა მოხდეს ამას. ლევან, როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ შეიძლება დაიწყოს არსებული კრიზისი და როგორ შეიძლება ადაპტირებული თუ თავზე ორიგინალური ვერსიით დაბრუნდეს ის ხელახლა გაიღვიძოს, ასე თქვა ჩამოქმედებით მა ინდუსტრიებმა, როგორც იყვნენ, ასახეთაც იყვნენ პანდემიის დაწყებამდე. მთლიანობაში ამაზე ვერ ვისაუბრებ, მარტო მე ამას დიდი ჯგუფი სჭირდება, მაგრამ პირველი, რაც მედიაში ვთქვი, ეს არის, რომ უნდა გამოცხადდეს სასწრაფოდ მცირე გრანტები, გამოცხადდეს საშუალო გრანტები, რომ ადამიანები დასაქმდნენ. არ იყვნენ, არ მინდა თქვა ეს სიტყვა, შემოსავლის გარანტი, შივრები არ უნდა იყვნენ, ხელოვანები, მუსიკოსები, ისინი დავასაქმდნენ. პატარა გრანტები საშუალებას მისცემს, ასე ვთქვათ, სამინისტროებს ქვეყანას, რომ დიდი ფული, როგორც სხვა ქვეყნებმა გამოყეს დიდი ბიუჯეტი, ამის საშუალება ვიცით რა გვაქვს. ჩვენ პირიქით ფესტივალებს ჩამოაჭრეს თანხები და კულტურას ჩამოაჭრეს თანხები. ამიტომ უნდა მოხდეს იმ თანხის ისე გენერირება და შექმნა პატარ-პატარა გრანტების, რომ ყველა დასაქმდეს და ყველამ შეძლოს გადატანა ამ დამანგრეველი შედეგების, რაც შემდგომ უფრო გვექნება. იმიტომ რომ თუ ადამიანმა ჩაიქნია ხელი და დაკარგა მოტივაცია და ყველაფერი, ის სწავლა და ჩვეულებრივ ადგება და დაანებებს თავს იმის კეთებას, რაც ისევს ენთუზიაზმზე თითქმის აწყობილი საქართველოში. ანუ არავინ არ ელოდება ხელოვანი, როცა იტყვის, რომ მე ვარ ხელოვანი, გაანალიზებს ამას ხო, როგორც ხდება, რომ აი პროფესიაზე მშობლები გეუბნებიან, რომ არ გინდა, ნუ იქნებ იქე მეორე პროფესია აირჩიო რაღაც, იმიტომ რომ ეშინიათ შემოსავალი არ გექნებოდა. ამას როდესაც რისკზე გადიხარ, ხო, ესეც გმირობაა. და კიდევ სახელმწიფო როდესაც გივიწყებს, ეს არის კატასტროფა. აი ლევან მაქსაისთან დაკავშირებით კიდევ ერთი იყო, შემოქმედებითი საქართველო გვახსოვს, შემდეგ უკვე საუბარი იყო კულტურის ეროვნულ ფონდზე, სადაც 50 მილიონ ლარამდე იყო საუბარი დაფინანსება, თუმცა მაგაც იყო ბუნდოვნება იმ თვალსაზრისით ამ ფონდის მიზნების შესახებ, ზოგადად სტრატეგიის შესახებ, რასაც ახლა თქვენ საუბრობთ, ანუ ეს უნდა შექმნილიყო ჯგუფების მიმართ, რომელიც ამ მიმართულებით საქმიანობს. საინტერესო შემდეგი რამ, ერთი საკითხი ვისაუბრეთ სახელმწიფოზე, რომ სახელმწიფოს აქვს ამის ვალდებულება, რომ შესაბამის ჯგუფებს ფინანსურათაც დაეხმაროს და მინიმუმ სტრატეგია შექმნას, რომელიც იქნება შედეგზე ორიენტირებული. მაგრამ თავად ფესტივალების და იმ ადამიანების თქვენი სახით სახელმწიფოს გარეშე როგორ წარმოგიდგენიათ, რა ფორმით წარმოგიდგენიათ, რომ შეინარჩუნოთ თქვათ ის შედეგები, რომლებიც გასულ წელს რაღაც კონკრეტული ფინანსური მხარდაჭერით შეძლეთ. არსებობს თუ არა სხვა სახის დონორები, იქნება ეს ბიზნესი იქნება, თუ აი ამ მიმართულებით რას გეტყვით, საინტერესოა. სამწუხაროდ ბიზნესიც ისეთ პრობლემებში არის და ისეთ გამოწვევები აქვს, ძალიან ბევრი კომპანიები ხურება და სტარტაპებზე ხო საერთოდ ზედმეტია საუბარი, ძალიან სუსტია სტარტაპი და მას ხალხი გაფრთხილებას სჭირდება და სხვა თემა არის. რაც შეეხება თქვათ ადაპტირება შეიძლება, მაგრამ ის შედეგი რომ მივიღოთ წელს არ გამოა. სახელმწიფო მხარდაჭერის გარეშე ვერაფერს ვერ იზამ, მაქსიმუმ თქვათ განათლებას დაუთმობ, პატარა აქტივობებს დაგეგმავ, რომელიც თქვათ შეიძლება კონკრეტულმა პატარა დონორებმა ან ისე ორგანიზაციებმა, რომლებსაც აქვს პასუხისგებლობა თქვათ ისეთი რომ დაეხმაროს კულტურას, ისე რომ აი ესე ადგეს ხა ყველა და დიდი ფესტივალები როგორიც თბილისში წარდება და აქაც წარდება ფინანსურად ვერ გაკეთებს. ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს სამშენებლო სტუმართა გადავალთ, თქვენ ასევე თქვით თქვენი კონკრეტული აქტივობების შესახებ, რაც ელოდება მოკლედ რეგიონში და არა მხოლოდ აი ამის შესახებ, ერთი ორი სიტყვით რა გითხრათ, თუნდაც არტაპის შესახებ და სხვა ბევრი პროექტის შესახებ, რომელიც გაკეთებს. სხვა მიმართულებები გადავიდნენ დისტანციურად მუშაობაზე, დისტანციურად სწავლებაზე, რამდენად რეალური და რამდენად შესაფერისი შეიძლება იყოს აი კონკრეტულად შემოქმედებითი ინდუსტრიებისთვის. გააჩნია პროექტს პირველ რიგში, მაგალითად დიდ ფესტივალს, რომელიც არის ესეში და ბევრი ადამიანების შეკრებას ისახავს მიზნად, ეს რთულია, მაგრამ განაცლება, გამოფენები და ასე შემდეგ შეიძლება რომ ამის ორგანიზება მოხდეს და ჩვენი პროექტი არტაპ ქუჩის გალერეა ტალინში უკვე გაიხსნა გამოფენა ჩვენი თბილისის ფაბრიკაში და 15-დან გველოდება ესტონელი მხატვრის, ილუსტრატორის და ანიმატორის გამოფენა ბათუმშიც, ანუ 15 ივნისიდან შეგვიძლია უკვე ვიხილოთ აქტივობა ქუჩაში, იმიტომ რომ პროექტი უკვე ისეთივე ფორმით იყო დაგეგმილი თავიდანვე, რომელსაც საერთოდ არ გაუჭირდა 80 ხანი გაჩერდა და მე გავგრძელა მუშაობა. მაგრამ არის პროექტები, რომლებიც ვერ მოახერხებენ. ჩვენ წარმატებების გისურვებთ, ბუნებრივია, არ მხოლოდ თქვენ, არამედ აი ამ სფეროში მოღვაწე თითოეულ ადამიანს და იმედია სახელმწიფო, რომელსაც შეიძლება უფრო მეტად დაფასებული უნდა იყოს და არ უნდა იყოს მსგავსი
პრობლემები მხოლოდ ხელოვანების წუხილები არ უნდა იყოს სამინისტროებისგანაც, უნდა იყოს აუცილებლად. შემხვედრი ნაბიჯები რა თქმა უნდა. ლევან გელიაშვილი არტ მენეჯერი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი, წარმატებას გისურვებთ და იმედია ჩვენს შევეცდებით მაქსიმალურად ამ ფორმით ინფორმაციულ მხარდაჭერის ფორმითაც. დიდი მადლობა, ძალიან გვჭირდება თქვენი მხარდაჭერა, იმიტომ რომ ხმა მივაწვდინოთ იმ ადამიანებს, ვინც უნდა ცოტა პასუხისგებლობით ეკიდებოდეს ამ საქმეს, თუმეტით არა. მადლობა, წარმატებას გისურვებთ, კარგად ზრუნდებოდეთ.